Sigi Trevandeli ჩვენი გადაცემა იწყება საკმაოდ ისეთი უჩვეულო შინაარსის ვერ გეტყვით, მაგრამ სათაურის სტატიით. Არც მეტი არც ნაკლები გამოცემა Forbes-ში დაიბეჭდა ესეთი სტატია, რომელიც სათაური შემდეგში მდგომარეობს. Შენის არხა, რაც მამაშენი იყო. Წარმოგიდგენიათ, ანუ რას გვიზიარებს ამ სტატიის ავტორი? Პირობითად რა საფრთხის წინაშე ვდგავართ? Თაობებს შორის განსხვავებაზეა საუბარი და მოდით ახლა ვიდრე უშუალოდ განვიხილავთ ამ საკითხს, დავიწყოთ სწორედ ამ შეკითხვით, თუ რა არის ტესტოსტერონი. Ტესტოსტერონი გახლავთ ჰორმონი, რომელიც არის მამაკაცის შემთხვევაში განსაზღვრელი, ისეთი რეპროდუქციული ფუნქციის და რეპროდუქციული ჯანმრთელობის სრულფასოვნად ჩამოყალიბების თვალსაზრისით. Ამას გარდა ტესტოსტერონი პასუხის გებელია მეორად სასქესო ნიშნებზე, როგორიც გახლავთ კუნთის მასა, ძვლის მასა, ასევე დაუშვა თმის საფარველის ზრდას, რაც შეეხება და ვინ მოთვლის საერთოდ ტესტოსტერონის ყველა იმ თვისებას, რომელიც თანაბრად როგორც მამაკაცისთვის, ასევე ქალის ჯანმრთელობისთვის მეტად მნიშვნელოვანია. Მონაცემები ცხადყოფს, რომ 2010 წლიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრებ მამაკაცებში აი ამ ტესტოსტერონით თერაპია არის ფაქტობრივად გაორმაგებული. Ანუ შესაძლოა ითქვას, აი რაც მარიკამ თქვა, თაობებს შორის სხვაობა რა არის, რომ ფაქტობრივად მაჩვენებელი დონე ამ ჰორმონისა სისხლში გაცილებით უფრო ნაკლებია ამ თაობაში, რაც იყო დაუშვათ თუნდაც რომ შევადაროთ თაობები ერთმანეთს, ხო? შესაბამისად, ამის წინა თაობას ქონდა გაცილებით უფრო მოწოდების სიმაღლეზე, ნორმის პარგლებში, ასე ვთქვა, ტესტოსტერონის მაჩვენებელი, ვიდრე ახლა. ბუნებრივია ისმის შეკითხვა, რატომ ხდება ასე? იცით, ამ შეკითხვაზე ესეთი ერთმნიშვნელოვანი პასუხის გაცემა შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს არის მულტიფაქტორული, მრავალი კომპონენტის და მრავალი რაღაცა ფაქტორით გამოწვეული. Stresi, gadagla, bevri icit eseti socialuri, garemo, ktseviti faktorevi, uamravi, chamonatvali sakmoci celia. Ertsa dghevandel dghes stresze da gadaglaze visaubrot, rotsa tsinasauk, visar aks, magram tsinasaukunebshi khalki omshi iqo, sulxenze ijda, ibrzoda, ik ari iqo stresze. Ai, amitomats eseti ertmishnelovani pasukhi rom kholot stresi ar aris. Amitom zalyan bevri faktoria, rasats vaktsevt quradgebas. Modi davubrundet kulevebs da ras gvamtsnoben kulevebi. Nakhet 1980 წლიდან ტესტოსტერონის დონე წელიწადში 1%-ით მცირდება. Ანუ ეს რას ნიშნავს? Რომ ბოლო 40 წელიწადში ფაქტობრივად ტესტოსტერონის მაჩვენებელმა დაიკლო 40%-ით. Ანუ ჩვენ აქ არ ვგულისხმობთ, ბუნებრივია, ხა თითეულ ადამიანს აქვს თავისი ცხოვრების განსაზღვრული ეტაპი, არა, როდესაც არ არის საუბარი დაბერების პროცესზე. ასაკის მატებასთან ერთად ფიზიოლოგიურად, ბუნებრივად ტესტოსტერონის დონე თავისთავად იკლებს. Აქ საუბარია ზოგადად თანამედროვე პოპულაცია მსოფლიო მოსახლეობის მამაკაცზე, სადაც ეს პრობლემა არ უნდა იყოს ერთმნიშვნელოვნად. Ამიტომაც დაახლოებით ხვდებით, რაზეა საუბარი, რომ 40 წლის შემდგომ 40%-ით არის ეს ყოველივე დაქვეითებული. Ასე მაგალითად, ახალგაზრდა მამაკაცებს, ნუ ეს უშენ უკვე ვთქვით, ვიდრე დაუშვათ შედარებითია ყველაფერი, 40 წლის წინ გაცილებით უფრო უკეთესი მაჩვენებლები ჰქონდათ, ვიდრე დაუშვათ ახლა არის ამაზე საუბარი. 40 წლის მერე ისი პერსპექტივა. პერსპექტივაში წარმოიდგინეთ, რა შეიძლება იყოს სამომავლოდ. Ახაც თქვენ ხედავთ სხვადასხვა კვლევების შედარება არის, სადაც ხედავთ, რომ 1920 წლიდან 1960 წლამდე ჩატარებულია გამოკვლევა დანიაში, სადაც 5000 მამაკაცი იღებდა მონაწილეობას და ახაც ხვდებით, რომ 16%-ით ნაკლებია ტესტოსტერონის მაჩვენებელი და უშუალოდ აი ესე ხედავთ თქვენ თაობათა შორის რა ხდება, რა ცვლილებებზეა საუბარი და როგორ სავალალოდ შეიძლება ითქვას იკლებს ეს მაჩვენებელი, ხო? Თუმცა სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება. Რაც შეეხება ამ პრობლემას, საკმაოდ მატულობს ისეთი დაავადებების ხვედრი, როგორიც არის ავთვისებიან სიმსივნეთა პროცესები, რაც არის დაუშვათ იგივე პროსტატის კიბოზეა საუბარი. Რასაც ამ ჰორმონის ნაკლებობა. რასაც ამ ჰორმონის ნაკლებობას უკავშირებთ, რა თქმა უნდა. ასევე მამაკაცის ფერტილობის, ანუ რეპროდუქციული ჯანმრთელობის, ანუ იგივე დაუშვათ უნაყოფობის საკითხებზე როცა ვსაუბრობთ, ახაც საუბარია იმაზე, რომ მკვეთრად არის დაუშვათ შემცირებული ეს მონაცემები და ამ პრობლემამ საკმაოდ იჩინა თავი. ასევე საერთოდ აი ამ ბევრი კვლევის შემდგომ საერთოდ ითქვა, რომ შესაძლოა ასეც ითქვას თამამად, რომ სოფლიოში არისო სპერმის კრიზისი. შემდგომ ეს იგი უნდა გავლაგზოთ კიდევ საუბარი ისეთ კვლევებზე, რომელიც ნაკლებად სასურველია და სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, თითოეულ ჩვენგანისთვის და მით უფრო ესე იგი მამრობით ისკესის წარმომადგენლებისთვის, მაგრამ ნახეთ, როგორი საინტერესო მონაცემებია.
მოჭერის ძალა, ეს არის ესე გეკვლევა, რომელიც არის 2016 წელს გამოქვეყნებული და 2016 წლის მონაცემები ცხადყოფს, რომ 2015 წელს 20 წლიდან 34 წლამდე ასაკის მქონე მამაკაცებში მოჭერის ძალა შეადგენდა 44 კილოგრამს, ხოლო 1985 წელს კი იგივე ასაკობრივ კატეგორიაში 53. რას ნიშნავს მოჭერის ძალა? ანუ მოჭერის ძალა ძალას გულისხმობს, დიახ, რა ზრდით შეიძლება ხელით მოჭერა, ხომ? Და ხედავთ თქვენ როგორი სხვაობა არის, არა? 85 წლის მონაცემებსა და 2015 წლის მონაცემებს შორის. ეს მინდა და როდესაც აი ფოტოები ვნახეთ 20-იან წლების და 60-იან წლების იქაც მომხდა ეს თვალში და მინდოდა მეკითხა რეალურად აი ბევრჯერ მიმოგვიხლავს ეს თემა, ნუ სხვადასხვა ჭრილში თავის თავს, მაგრამ მამაკაცის რაღაცა ვიზუალიზაციაც არის შეცვლილი. Da, aia mas canapiroba, pse testosteron este naclă, baba, pentru a-i adre ragața, upro a-i mascul din uri tip aia. Proporție, ce-i proporție, ce-i scumpă. Ahlat, schirat, cum da, aria, nesit, cum te mandari, bici, abi, mă gram, nu, naclă. Cum te vzeroi, naclă. Da, igi, vestore, da, ira sa-ți șeneha, kit hulop, sa ce n-au niște tromase, vezi, lovan masaze, cum tovan masaze, cum gavle na sahte, sta, modi cu el am ce tu s-a interesat, ce kit hoze pasuhi, gavce, da, ganu a vrut să-i sau mai mult, martan, ertat, medicinist, doctor, tan, sexolog, Levan Kobalace, stan, ertat, romas, Vizual studiat. Am venit cu toate agricrau, da, moclet, imediat, când am avut. Da, le-am interesat. Tema de azi, poate și ori să arăți tema, dar azi, și ori să arăți să obrobe. Ne arăți realul, dar chance, mă, ne-ți văd. Mă, ne-ți văd. Mă, ne-ți Romelis principii, calepsața. Da, tocmai. Vreau să par de bari cum e spada sua, dar s-a interesat să ce e în axe netrum. Este testosteronul și done, asta e tranzit, asta e cum e, creit seba, mama ca sepsi, calepsi pirichit, imateps. Da. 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 Nu, primul rikši, Isrum, aici cum ževul, băi, mazrum, triscus, hoana, ca se bica, am văzut, da? Da, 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 sexualuri zali, să spun că libido, potențial, și asta pentru că i s-a desfășurat o chartulă, cu atât procesul de jasăscuie erecția, dar erecția disfuncția. Garda mi s-a spus că mi se da că ei ceva, ei au sugă de tonus și da că ei ceva, simt sucnes. Da, asta e zali al ucis, asta se tine. Mamă, că deși cumtova ni masi da groi, mai tu ero maxe netrom, ai tu că mașina plus hoana e rahna, mi-a spus mama că se vede. Nu, să te stai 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 Transnil de bani, recontrolare, masivă. Patrule, în ertina nu da chitro, ai chetimat să agniști nedat cu ențahse, netrom, realură, asta că ne-a stat, mi-a zis, au istat, e hormonic lebași. Ce în cale, bișem, tu ai șetă și stare, ar trebui să obrerăm, să gat, climax, iar risca la halga să stau pe puli. Istrom, ahla, icule, în ahalga, da mama, ca ceps. Problema, istrom, ara, istrom, umplot, am și într-o și ca halga să stau pe puli, am testat storonic cleba, tu. Tu m-ți amat condat, cu atât cu listele, este tu mai mare, rogurți condat. Kibator. Ca să-ți lepși. Am văzut mulți semnepți, aici cum mulți semnepți, cu atât Danii, Americii, cu atât cu mulți semnepți. Ecco, ce este este cu leva, rogurți să-ți fie musulmani, așa că tu mai bine. Arcea ta rebulă, ma grame, că tu pirat ce îmi scrie musulmani. Ești rasa, mă rog. Ești rasa, mă rog, atunci de bitcoin, bolot slebe, ra paciente, mi-am învățat, ra probleme bitcoin, rogurii, e cu asta, asa cum vrei, mai ce ne blebi. Ecco, tu ero să axenez climax, ești cu ce ori, cu atât am azi cu adresa obare, rog să-ți ai climax, am menopauza, caleb și rog să-ți steba, rog, ta pauze, ba, ho, dar asta asa ki smere, tau de baic, cu asta arteba menstruația, da, ușa. Oulați, anul cu așa cum de Europa. Este perioada picrome, dar cu ca se andropauza. Ca se andropauza arteba. Ta pauze arteba. Is. Ne-am nevoie, ne-am nevoie. Da, oricum zați, vezi, ca ce ele băcune sexist, ca unde șuile bisna cu alape. Bă, problema trebuie să ne-am duit, gamo, i-o, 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 i-o,
Pevrat meti aris, ahal gaz debi, visat acces probleme, vidre, da, ușurat, ca ce? Zare, am testosteron, nici s-ar tocmai doneare, damo care debuie să se coloreze cu un scorbe bistilzat. Își lăsă cu daușa, te oceanul e pe America și da, tocmai manam de ho, veluri, tasauleti. Este cu un macho tip, este mama ca să ne rămâne bici. Da, este testosteron, nici s-ar scoate, sunt atunci mai am set agresia, și sunt tocmai cu damo care debuie, o vedea să o dăm. Agresia. Video de tocmai Europa, emigrile de den, sunt atunci aceste tipi, mama ca să. Eha, mereu cu nelnele, schorebi stili, șeicele, gasa, cu trebuie, bolo period, și tu ce-mi dai dacă ești trend schorebi stili, da, mi-e arts micul, și doma, și arts micul. Asiuri stili, ac doma. Asiuri doma, stresi, nu dumi, eha, armoi dgine, tu nu-ți bolo, ai otri hotici, li si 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 Am tuiton ritmii șețula, horomele, se hrăsesc, se hrăsesc, gama mușale, am zis, adică horomele, am dus cuvizaut, da, harjeau în armă, dar odată sunt, da, harjeau în armă, am dus zina. Ik și eu am mirat, dar ușor de găsit 9 vitamine, A vitamine, dar ușor tot este în normală, bici. Și eu am găsit alcool, miro, alcool, preparate bici, amici, da, amici găsim jobesop. Să cu bici, dar ușor de găsit zis, cu 9 vitamine, ușor de găsit zis în soluție, dar ușor terorist cronic, socos, cu acolo, somite, etc. Vegetarianul lisari, zâmul mateps, testosteronul și doresc. Dar ușor de găsit alcool, la ceus, magram aram nișnelonat. Tavariari, am și întrebat și cum am reacționat, ora trebuie, pentru că sunt zilite, hormonul romlis, momateba, i-a spus testosteronul serios, da, cu ei trebuie. Este niar insulini, cortizolii, da, las tavare, estrogenebi. Romlis are calis hormonii, da, scoace, ai imitoare homerom, asa ca nestat, este estrogenebi, ca se și matulops, caleb și klebulops, da, testosteronul pili, ca se și gajorul, am imitoare homerom, mama ca se bit, asa ca nestat, meriu, proiect, supru calul de bine, cu atât de caluri, da, scriu, da, mișe, da, feminizație. Caleb și kide pili, testosteronul pili, mateba, i-a scoace, sunt libidos, mama teba, am imitoare, ai să-ți roze homerom. Moți puli, ca se mai și, cu atât, sexualul, ba, berodu, pro magali, el, vidre, cu atât, ahal gazdepși. Am întrebat să ha, nu insulinul este gasa gebiare. Este zâm nișnolovani momente iar da calbatorii câte ha lucrăm. Da cu amis, amaz albatara este calcorni am zgelo, ba da isrom cu atest rugoșeile ba cuie. Am ținut la regulul pilorik și e ca lucrăm. Modul și cum pacienti ce întâi ar ar bicioamis. E greu iba de bechome și cât cuai ic cuarani la gasa probleme mi cu ati gibe. Aha. Și asta da, nașe sponsor să ne calcine bici. Dar rugurste si cu ati culeu sau atare bechome, dar rugurste si amos și de bechome roicari probleme bi. Da, nu e ca amas, ce să bam, ce să nu mă dăm, tu ești un intervalul și mi-e oba și acum îmi pregătesc, am vrea să fac să sara miva diabet am de, m-am de ce e rebel, ca să fie va regulat. Tu ești rogos cu cortizol, cu romani, cu ai tu axe în stres, mudu mi-e stres, pe pirobe, și e za anumate boliari, da, si ce o testosteron, da, cu ce da, ce e ca estrogeneps, am o escalis hormone, bi romani, bi seriozul la tmocme de bine, ai testosteron, doneze, dar e ce e ca poate bolus feminizarea. Nu e nimic de pierdut, să iau mama. Este ai scovaluri să cobi, romansat svirept. Rugur stresit, cu atam scovalul, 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 cu soius muhmare bazan magali. Rugur stresi, climaxit, da, climaxul periodi, berodu pro adilat mi-dizda, upro, naklebit, cu atât gamul nu ne-a bizit, cu atât iskale birom lebit.
გადმოვიდნენ მე დასავლეთ იმაში საცხოვრებლად, იქ პირიქით შეიცვალა ეს დგომარეობა. ანუ სოიო იწვევს კაცებში ფემინიზაციას, კი, იწვევს ესტროგენების მომატებას და გარკვეულწილად იმით. ამიტომ თუ თქვა გვინდა მაინდა რომ ხორცი მივისვათ, ჯობია რომ ეს იყოს, თუ შევძელით რომ ეს ბალახზე ნატურალურ საკვებზე გასდივი, გვინდა ადგენს ამას, ხო? ხო, ეს ახლა თუ ყავს სოფოში ახლობელი და ჯაუნია ბატონი, ასევე ძალიან მოკვედებს ალკოჰოლი. Რომელიც სერიოზულად თამბაქო სთან კავშირი აესტროგენებთან. თამბაქო სხვა რამეა, ალკოჰოლი სერიოზულ მატებას იწვევს ესტროგენების, რომლებიც შემდგომ მოქმედებენ ამ ტესტოსტერონის დონეზე. ამიტომაც არის თუ დააკვირდებით, აი იქ ვინც ალკოჰოლს ჭარბად მოიხმარს, ესეთი ქალური ტიპის გაცხიმოვნება აქვს თქო, ესეთი ცხლისებრი, ეს რომელიც უცლის არეში, თავის მუხლის არეში ვაგდება და ეს თავის თუ კიდე ერთ პრობლემას ქმნის. ამ ცხიმოვან ქსოვილში, რომელიც ჩვენივე ორგანიზმში აღარ არის ლაპარაკი და შემოსულ რაღაც ფაქტორებზე, ხო? იქ არის ფერმენტი არომატაზა, რომელიც იწვევს ამ ესტროგენების ნიშნებს და შესაბამისად, ვისაც აქვს თქვა ჭარბი ცხიმი, თვითონ ორგანიზმი აქტეს ამის გამო. ანუ ლევან, ეხა ვინც გიყურებს ქართველი საშუალო სტატისტიკური მამაკაცი, ხა გვეტყვის რომ კაცო არ დალიო, ხორცი არ ჭამო, სტრესი თავიდან აირიდე, სატრესი და ქართველი მამაკაცი პირიქით ცოტა ქართული იმის. კი, გასაგებია, ისიც არის, აქ ყოველთვის არის ხოლმე, მოდით ეს ვთქვათ, სასწორივით არის რა. სასწორის ერთ იმაზე, ხო, დისკის არგებელი, ხო, ნებისმიერ რაღაცის ზომიერად მოხმარება, ეს აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ყველაფერი გადაუკეტოთ და შეუძლოთ და რაღაც მინდა ეგეთი ცხოვრებაო თუ აღარ ჭამე არ დამეში. მაგრამ მე ჩუმად თქვენთან მოვა როგორც პაციენტი და ამაში ეპრობა. ისე, აი, ჩემთან ყოფილი მაგალითად პაციენტები ესე წვილი მოვიდა, როდესაც, ნუ, მამაკაც ის და ქალსაც მე თქვა ჭარბი წონა ქონდა. პირველ რიგში შევიწყებ ხოლმე თქვა ამ პაციენტებთან საუბარს, კი თქვა ის პრობლემას ჩაუმრავლებდით, დავადგენთ რა არის მიზეზები, როგორც წესი ეს არის ხოლმე ფსიქოლოგიური წამყვანი არის ხოლმე ფაქტორი 99%-ში, მაგრამ ამავე დროს იქ მხოლოდ ფსიქოლოგები და კომპლექსურად თუ არ მიუნდექ იქ პრობლემას ვერ გადაჭრი. და როდესაც თქვა იქ შევამოწმე თქვა ჰორმონალურ იმას და თქვა იგივე ჭარბი წონა, ნუ პირდაპირ მეუნება ეს რომ ყველაფერს თავი დავნებოთ. ეხლა 100 კილო რო არის ადამიანი, თქვა ქალი, წარმოიდგინეთ 96 კილო, მამაკაცი 120 კილო. ფიზიკურად ვეღარ იმაშვებიარ, იმიტომ რომ ვეღარ უდგება, რომ სექსი განხორციელდეს. მაგრამ ამავე დროს თქვა ეს ჰორმონალური ცვლილებებიც არის. პირველი რასაც უნდა ვიხმო, რომ 1-2 თვე უნდა პირველში დავიკოთ სერიოზულად წონა. ანუ დიეტა ხშირად მსგავს პრობლემას. თქვა, ეხლა მოსულა მე თქვა, გასულა რაღაც გარკვეული, თქვა ერთი იმას თქვა, დაკლებული აქვს საკმაოდ პარტნიორს, მეორეს არა. ვეკითხები კი, მაგრამ იგივეს ამიცავდი იმას. კი, მაგრამ ისიც რა ძალიან მიყვარს ჭამა რა ვქნა. ის არის, მაშინ უნდა მეთქი აიღოთ, მიიღოთ გადაწყვეტილება. არ გამოგდით ერთად ჭამა და სექსი. ან აიჭი, არის ამის და ნუ გექნებათ მაშინ პრეტენზია, ის არის, თუ ძალიან გიყვარს ჭამა და ვერთმობთ ამას, ნუ მაშინ ეხა სექსუალური ცხოვრებაც გექნებათ შესაბამისად იმ ხარისხის ვერ გექნებათ. ბატონ ლევან, აუცილებლად უნდა შევეხო ერთ საკითხს, რომ მე ძალიან მაწუხებს ბიჭები, რომლებიც ახლა ახლდას და მამაკაცები, რომლებიც ვარჯიშობენ, დადიან ფიტნეს დარბაზებში, ძალიან ხშირად მოიხმარენ მართლა ჩემთვის გაურკვეველი წარმომავლობის რაღაცა ფხვნილებს, ფხვნილის სახით, ხან იმის სახით, ეს ხდება ოჯახში, ჩემთან, მეგობრებში და ასე შემდეგ და ყოველ დროს აკითხავს სამხომო ხვდები, რომ ამ ადამიანებს ხშირად წარმოდგენა არა აქვთ რა არის და უბრალოდ ესენ პასუხობ ხო კუნთის მასას ზრდის. ხშირ შემთხვევაში ეს მე რამდენჯერაც მე სამიკითხავს თვალი გადამივლი არ მათ რაღაც ინფორმაცია მივაწოდო, წერია ხომ რომ იწოს გარკვეულ პრობლემას მათ შორის ჰორმონალურ ცვლილებებს. აი ტესტოსტერონის შემთხვევაში რამდენად ახდენს აი ეს ფხვნილები, დანამატები, არ ვიცი რა ქვია, რომელსაც კუნთისთვის მოიხმარენ ახალგაზრდა მამაკაცები პრობლემას. საქმე რა შეიძლება ხა ეს დანამატები არის ვითომ იმისათვის რომ ეს არის ამინომჟავების ნაკრები შეიძლება იყოს, ეს შეიძლება იყოს კიდე სხვა ტიპის დანამატები, რომლებიც ერთის ყველა ეხმარება რომ სწრაფად მოახდინონ კუნთოვანი მასის აკრეფა. მაგრამ აქ ყველაზე ცუდი ის არის რომ როდესაც ეს არის ხელოვნურად რაღაცის შეტანის ხარჯზე, როგორც კი ამას შეწყვიტავ და ვარ შეწყვიტავ, აი ისე მომჩვარდება აბსოლუტურად. ეხა აი რო შეხედოთ თქვა ბოდიბილდერებს, რომელსაც იგივე აი შვარცნეგერის რო აიღოთ, ხო, ისიც როგორ არის პირდაპირ აი დაჭმუჭნული მთელი ეს კუნთები, კანი, ყველაფერი. დროებითი და სტრაფი ეს არის. დროებითი და სტრაფი ყოველთვის ვეუბნები ხოლმე, არავითარ შემთხვევაში. ჯერ ეს მართლა ჰორმონალური მასას ცვლის გარკვეულწილად. ძალიან ხშირ შემთხვევაში, როდესაც აი თქვა გვინახე რომ თქვა პროლაქტინი არის მომატებული მამაკაცებს. ნუ ჩაეძიები ხო, თავში სერიოზულად მომატებული. ჩაეძიები და ხოლმე ის დავდივარ ვარჯიშობ და ამიმეებს ვიღებ დაგამატებს. შესაბამისად
ასეთ იმაჟელი ის არის, არ უნდა გამოეკიდო იმ იმას რომ თქვა ერთდღიან რაღაც ეფექტს, თქვა ერთდღიან ტესტოსტერონი მოვიმატოთ და ვის ვის თქვა მოაწონეთ თავი და ისე, მაგრამ ნუ მერე შემდგომ შედეგებსაც ხომ უნდა დავაკეთოთ. აი მერე საგრძელებს ახლა ჩვენი შეკითხვა, ერთი წუთი დაგვრჩა და რაღაც რეცეპტი ალბათ არ არსებობს, მაგრამ რა ვქნათ? როგორ შევცვალოთ ეს წუთი? პირველ რიგში ესე იგი, ნუ ზომიერება ეს ყველა ვარიანტი. რასაკვირველია, როდესაც არის ასეთი პრობლემები, თქვა იგივე ერექციული დისფუნქცია, თქო გიბიზოს დაკლება თუ რაღაცები, პირველ რიგში მიმართოთ ექიმ სპეციალისტს, ნუ ამ შემთხვევაში სექსოლოგს. მაგრამ ცხოვრებისეულად რა ვქნათ? ცხოვრებისეულად უნდა ვქნათ ის, რომ ესე იგი, პირველ რიგში მოვერიდოთ სტრესულ სიტუაციებს და მაქსიმალურად მოვაწესრიგოთ ჩვენი ცხოვრების სტილი. იგივე ის გამოძინება ნორმალურად, დაუშვათ ზილის და იმის პრობლემები. კვებითი, ეხა იგივე ტესტოსტერონის მომატებებში ხო ძალიან კარგი ისინი არის, მაგალითად, რომლებიც, ასე ვთქვათ, აქვეითებენ ესტროგენების დასაქვეითებლად, მაგალითად, არის ასეთი ჯვარედი ყვავილოვანი, ხო, ბროკოლი, დაუშვათ, ბრიუსელის კომბოსტო, იქ და იგივე ოხრახუში, ნიახური, სოკო, ზეითუნის ეს ასე მატებს ტესტოსტერონს. თვითონ ტესტოსტერონის მოსამატებელი გამოვიძინოთ ასევე ღამით ეს აუცილებლად იგივე ვარჯიშიც რომელიც დაუშვათ ესეთი დაძაბვითი ვარჯიშებზე არის ლაპარაკი როდესაც აი გარკვეული ძალის დატანება ხდება ხო აი იქ უკვე ხდება ხოლმე მე რამ ტესტოსტერონის თვითონ დონის მომატებას რასაკვირველია ეხლა რაც ვახსენეთ ხო თუთია დევიტამინი ავიტამინი და ასე შემდეგ და რაც თავარია სპეციალისტსაც მიმორთოთ როცა გვაქვს ესეთი პრობლემები დაანჩენი ყველაფერი ზომიერად ჯანსაღად ცხოვრების წესი ეს მოგვიყვება. გამატონი კეთი ამაზე უფრო დეტალურად გაგესწრო. ყოველთვის სწორად განსაზღვროთ რისკები და სარგები. ხო კეთი. რეზუმეს სახით შეიძლება ეს ითქვას. ურმესი მადლობა, ფიქრობთ თითიმას. შეძლების დაგვარად ვეცადეთ ყოველ შემთხვევაში ნათელი მოგვეფინოთ ეს ის მამარა ძალიან აფორია კეთი. კალებიც და კაცებიც ანუ ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო ნაწილისთვის. კეთი ერთი კვირით გემშვიდობები, რას მოიფიქრებ ნეტა შემდეგი 4 შაბათისთვის. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო გველოდება მათ შორის ზრუნვა სტილზე, ახალგაზრდობაზე და ასე შემდეგ. ეკოფანგარნი ემზადება მაყურებელთან და ჩვენთან შესახვედრად დროებით. მადლობთ. გადაცემის სპონსორი